ქუთაისის საქალაქო სასამართლოში კი ვანო მერაბიშვილის და ზურაბ ჭიაბერაშვილის საქმის არსებითი განხილვა განახლდება. პროცესი კვლავ ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვით დაიწყება. სულ დასაკითხად 4000-მდე მოწმეა დასახელებული, რაც დაცვის მხარის შეფასებით არარეალურია. წინასწარმდეგ ადვოკატები მთელი პროცესის განმავლობაში აცხადებდნენ, რომ პროკურატურის მიერ წარმოდგენილ მოწმეებს წინასწარ მომზადებული პასუხები ჰქონდა და ეგრეთ წოდებული შპარგალკით სარგებლობდნენ. დღევანდელ შეხვედრაზე დასწრებას აპირებს ყოფილი პრემიერი. გაგრძელდება არსებითი განხილვა, ბრალდება განაგრძობს თავისი მოწმეების დაკითხვას. მე რამდენადაც ვიცი, ბატონო მერაბიშვილი აპირებს სასამართლო პროცესის დასწრებას. 4000 მოწმეს როდესაც ჩაწევს პროკურატურა დასაკითხად, ეს ან ხუმრობაა, ან ცინიზმია, ან უბრალოდ არაპროფესიონალიზმია. ხა დანიშნული საზოგადოებამდე თქვენ განსაზღვრეთ, რამდენად სწორია 4000 მოწმის დაკითხვა სამ თვეში, იმიტომ რომ ეს არანაირ არითმეტიკულ ლოგიკაში არ ჯდება. დაზარალებულად ცნობილი მოწმე, რომელიც პროკურატურამ მოიყვანა პროკურატურისავე მიერ დაწერილ შპარგალკასაც კი ვერ კითხულობდა და ვერ პასუხობდა დაცვის მიერ დასმულ შეკითხვებს. თუ ამ რეჟიმში გაგრძელდა მოწმების დაკითხვა, ბუნებრივია სასამართლო პროცესი გლამის საცირკო სანახაობას დაემსგავსება.